მოწყობათა შორის საბჭო მესამე ტალღის მოახლოების გამო ახალი შეზღუდვების დაწესებაზე მსჯელობს, თუმცა კონკრეტული გადაწყვეტილებები ჯერ ისევ უცნობია. ვირუსის გავრცელების გაზრდილი შემთხვევების გათვალისწინებით საკმენდილად დაინტერესდა, რომელ ჯგუფშია ყველაზე მაღალი დადებითობის მაჩვენებელი და რა ტენდენციები იკვეთება სექტორულად. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრის მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად, 1 იანვრიდან 18 აპრილის ჩათვლით გავრცელების ყველაზე მაღალი მაჩვენებელი რელიგიური მომსახურების ჯგუფებშია და 0.8% აღწევს, კერძოდ სულ ტაძრებში გატესტილია 23361 პირი და დადასტურებული შემთხვევა შეადგენს 196-ს. ამას 0.5% სათამაშო ბიზნესში დასაქმებული პირები მოყვება, თუმცა გატესტილი ადამიანების რაოდენობა საკმაოდ დაბალია და სულ 774 ადამიანიდან 4 დადებითობის მაჩვენებელზეა საუბარი. მესამე ადგილზეა 0.4% ტაქსის მძღოლები, სადაც ჩატარებულია 14.772 ტესტირება და დადასტურებულია 159 შემთხვევა, ასევე 0.4% რანდომული ტესტირების შედეგები, სადაც მოიაზრება სკოლა, საზოგადოებრივი ტრანსპორტი და პოლიცია. 0.2-0.2% მოლების, ბაზრობის მოვაჭრეების, სკოლებისა და ბაღების პედაგოგების, ასევე მუზეუმებისა და ბიბლიოთეკებში, თეატრებსა და პროფესიულ ანსამბლიაში მომუშავე პირებისა და ოკუპირებული ტერიტორიების ადმინისტრაციული საზღვრების კვეთის შემთხვევაში გამოვლენილი დადებითობის მაჩვენებელი. ყველაზე დაბალი კი 0.1% გამოვლინდა სპორტული სავარჯიშო დარბაზების, საუნებისა და სპა პროცედურების საცრაო აუზების თანამშრომლების შემთხვევაში, რომლებიც ყველაზე გვიან გაიხსნეს ხვათაშორის. ამ ჯგუფში სულ გატესტილია 4510 ადამიანი და გამოვლენილია 6 ვირუსის შემთხვევა. ყველა ჩემსმიერ ზემოთ ჩამოთვლილი ჯგუფის წილი მთლიანად გავრცელების მაჩვენებელში შეადგენს 0.3%, რაც როგორც მინიმუმ ალბათ გადაწყვეტილების მიღების დროს ერთგვარი საზომი უნდა გახდეს. რაც შეეხება რესტორნებს, ისინი ინდივიდუალურად იტესტებიან და მათი მონაცემები NCDC-ს არ აქვს. რა იქნება დღეს ყველაზე სწორი გადაწყვეტილება, როგორც ეპიდვითარების, ისევე ეკონომიკური მიმართულებით ზიანის შემცირებისთვის? ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ სანდრო ურუშაძესთან ერთად, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება. ჯანდაც საერთაშორისო ექსპერტი დილან შვილების ბატონ სანდრო, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე ჩამოვთვალე, ასე ვთქვათ, სად რა დადებითობის მაჩვენებელია ბიზნესის მხრივ, ვინ არის ვთქვათ ყველაზე მეტად რისკ ჯგუფი, შეიძლება ასეც დავარქვა, თუმცა არ გვაქვს რესტორნების მონაცემები, რაზეც ბოლო პერიოდის განმავლობაში უკვესმის, რომ ეს არის მთავარი მტერი და სწორედ ისინი არიან მთავარი გამავრცელებლები. თქვენ როგორ უყურებთ არსებულ ვითარებას დღეს იმ ფონზე, როცა მესამე ტალღის პირისპირ ვდგავართ, ასე ვთქვათ, და ველოდებით, რომ პიკი გვექნება უახლოესი 2 კვირის შემდგომ? როგორ უნდა იმოქმედოს ხელისუფლებამ, რა ტიპის გადაწყვეტილებები შეიძლება მიიღოს და ის წარსული გამოცდილება, რაც პირველი ორი ტალღის შემთხვევაში ქონდეს, რა კუთხით შეიძლება იქნას გამოყენებული და გათვალისწინებული? რომ ნაკითხათ, რომ მესამე ტალღა კარგახანია დაწყებულია, ჩვენ არც არ ველოდებით, უკვე ვართ ამ ფაქტიურად ინფექციის შიდა გავრცელების ეტაპზე. სამწუხაროდ ბოლო 7 დღის განმავლობაში 4-ზე მეტი იყო დადებითობის მაჩვენებელი. მე შეგნებულად ვასახელებ იმ ნიშნულს, რომელიც თვითონ მთავრობამ შემოგთავაზა. ასევე მზარდია შემთხვევების რიცხვი. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ველოდებით, რომ შემთხვევების რიცხვი კიდევ უფრო გაიზრდება. კარგია, რომ ტესტირების რიცხვიც იზრდება. რისკ საშუალებას გვაძლევს ტესტირება, რომ გვაძლევს სწორედ გამოვიკვლიოთ იმ ჯგუფებში, რომლებიც შეიძლება თქვა რისკის ჯგუფებს მიმოკვეთოთ, სადარი გავრცელების საფუძველი, ხო, სადვეძებოთ. ეს დაგვეხმარება მისამართული შეზღუდვები და მისამართული რეგულაციები დავაწესოთ. ხა, განცხადება, რომ ჩვენ არ ვიცით რესტორნებში რა სიტუაციაა, არაკომპეტენტურია, იმიტომ რომ არსებობს ერთიანი ბაზა ტესტირების შედეგების. მნიშვნელოვანია ამ ტესტირების შედეგების ანალიზი, მიუხედავად იმისა, ეს დამოუკიდებლად ტარდება თუ ტარდება რომელიმე სახელმწიფო უწყების მიერ. ეს მართვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხარვეზია, თუ არ აქვს დაავადებათა კონტროლის ცენტრს რომელიმე კონკრეტული ჯგუფში ჩატარებული ტესტირების შედეგი, იმიტომ რომ ეს მას საფუძველს აძლევს, რომ ნებისმიერი რეგულაცია, შეზღუდვა, რომელიც იქნება შემოთავაზებული ინფექციის გასაჩერებლად, იყოს სწორედ ამ ინფორმაციაზე და მტკიცებულებებზე დაყრდნობით. სად, აი, რას ხედავთ თქვენ ამ არსებულ ვითარებაში, არსებულ მდგომარეობაში, როცა ვაქცინაც გვაქვს მათ შორის, მაგრამ სხვადასხვა მიზეზების გამო ვერ ხდება იმ ტემპების აცრას ვთქვათ ადამიანების, რაც ქონდა მოლოდინი, აი რა შეიძლება ამ მიმართულებით შეიძლება დააწესოს ხელისუფლებამ შეზღუდვები, როგორ უყურებთ ამ? პირველ რიგში ხელისუფლებამ უნდა განმარტოს რას აპირებს. განმარტოს დროზე, წინასწარ. წინასწარ განაცხადოს საკუთარი გეგმის შესახებ, იმ ინფორმაციაზე დაყრდნობით და იმ პროგნოზების მიხედვით, რაც შეიძლება უკვე გაკეთდეს. საჭიროა ბიზნესმაც, ადამიანებმაც, ჩვენც თითოეულმა, ჩვენთანგანვე ვიცოდეთ, რა ნაბიჯების გადადგმას აპირებს ხელისუფლება. ანუ პროგნოზირებადი გახდეს დღევანდელი მდგომარეობა. მეორე, ხელისუფლებამ ცხადად ჩამოაყალიბოს, ხო, რა გეგმა აქვს იმისათვის, რომ რაც შეიძლება ნაკლები ზიანი მივაყენოთ როგორც ეკონომიკას, ისევ ადამიანების ჯანმრთელობას.
ესახება ვაქცინაციის გეგმას. Ის რომ ჩვენ დღეს არ აგვაქვს საკმარისი ვაქცინა ასაცილოთ არავისთვის არ არის ხო დამალული. Ამიტომაც საჭიროა მეტი აქტიურობა, მეტი პასუხისგებლობა. Თუ ვიღაცა ვერ ასრულებს კონკრეტულ ვალდებულებას, საჭიროა ახალი შესაძლებლობების გამოძებნა, ესე დალოდებით და ესე ლოდინით. აქტიურობა რა მიმართულებით? Მაგალითად, ჯანდაცვის მინისტრი დღეს წინ კითხეთ, აპირებდა თუ არა ჯგუფების გაფართოებას იმის გამო, რომ რომელ ჯგუფებში არის დაშვებული 10-ზე მაღალი აქტიურობა. ისინი აცხადებენ, რომ ისედაც დაჩქარებული წესებით მოხდა ეს ყველაფერი და უნდა იყოს თქვა ეხლა აქცენტი იმაზე, ვისაც არის გახსნილი, რამდენად სწორია ეს პოლიტიკა. ციფრებს უნდა დაუჯეროთ, ჩვენ ვიცით, რომ ყოველდღიურად 1000-ზე ნაკლები ადამიანი იცრება. ამ დაახლოებით 800-მდე ავიდა, მას შემდეგაც კი რაც გაფართოვდა ჯგუფების პირველადი ხო ჩამონათვალი. ეს ძალიან ცოტა, ეს არის 10-ჯერ ნაკლები, ვიდრე აუცილებელია იმისთვის, რომ ჩვენ წლის ბოლომდე მოვახერხოთ საკმარისი რაოდენობის მოსახლეობისაც და საზოგადოებრივი იმუნიტეტი ქონდეს, ხო? ანუ დაახლოებით იმ 60%-ამდე ავიდეთ, რასაც ჩვენ თვითონ დაავადებათა კონტროლის ცენტრი გვთავაზობს და არითმეტიკულად რომ დავითვალოთ, ყოველი დაკარგული დღე და თვე არის კიდევ უფრო გაგრძელება იმ პანდემიის ვითარებაში ცხოვრების და ამ ვირუსთან ურთიერთობამ დაგვანახა, ხო? რომ მას მოაქვს უზარმაზარი ზიანი ჩვენი ჯანმრთელობისთვის, აი თქვათ 1000 ადამიანი თქვენ რო ახსენეთ და 1200 ადამიანი მის დაინფიცირდა. ჩათვალეთ რომ 1% აქედან, ხო? ანუ დაახლოებით 10-ზე მეც სერიოზული საფრთხის წინაშე რო ამ ადამიანის სიცოცხლე უკვე სერიოზული საფრთხის წინაშე. ამიტომაც ეს ციფრები უბრალოდ ციფრები არ არის. ეს არის ამის უკან დგას ჰოსპიტალიზაციის შემთხვევები, ამის უკან დგას უმძიმესი შემთხვევები, ამის უკან დგას ასევე გადატვირთული სამედიცინო სექტორი. ჩვენ ამას უნდა უპასუხოთ, იმიტომ რომ რაღაც მივეჩვიეთ ძალიან ამ სტატისტიკას. საბოლოო ჯამში მთავრობამ თავის თავს უნდა უთხრას და არა მოქალაქეებს, რომ უნდა დაიცვათ რეგულაციები და უნდა დაიცვათ მთავრობა მოქმედი რეგულაციები, რომ არ გადადგას ნაბიჯი, რომელიც არ იქნება დასაბუთებული და არც ერთი შეზღუდვა არ განახორციელოს, რომელიც ეკონომიკას აზიანებს, მაგრამ საბოლოო ჯამში მნიშვნელოვან როლს არასრულებს ინფექციის გავრცელებაში და ის რაც აქამდეც უნდა გაეკეთებინა, მეტი ინფორმირება, მეტი ასე ვთქვათ, კომუნიკაცია მოსახლეობასთან, რისკ ჯგუფებთან, მათ შორის რელიგიურ ჯგუფებთან, მათ შორის პოლიტიკურ ჯგუფებთან. ეს ჩვენ საერთო სახელმწიფო გვაქვს და ეს ყველას ემუქრება. ამიტომაც ღია დიალოგი, კომპრომისების ძიება, მარტო პოლიტიკურ კომპრომისებს არ გულისხმობს, პირველ რიგში ეს არის კომპრომისები ეპიდემიის დროულად დამთავრებისთვის. ახსენეთ, რომ ამ მაჩვენებლებით დღეში 800 ადამიანის აცრით ვერ მივიღებთ იმუნურ ფენას, რაც დაგეგმილი იყო წლის ბოლომდე 60%. რა რაოდენობაზე შეიძლება იყოს თქვა სწორება გაკეთებული, რამდენი უნდა იყოს? დაახლოებით 3000-ზე მიდის ხოლმე ლაპარაკი გამყველიზის მხრიდან, მათ შორის იმისთვის, რომ ოდესმე დაუბრუნდეთ ნორმალურ ცხოვრებას და გარდა ჯანმრთელობისა ის ეკონომიკური ზიანი, რაც მოგვადგა, კიდე უფრო მეტად არ გართულდეს, იმიტომ რომ ალბათ ამას გაცილებით მეტი დრო დაჭირდება, ვიდრე ამ ეტაპზე წარმოგვიდგენია. დავითვალოთ მარტივად, ხო? ჩვენ სადღაც 4 მილიონამდე მოსახლეობა ვარ, თქვა 3.800.000 პირობითად, ხო? 60% აქედან დაახლოებით 2 მილიონამდე უნდა ავიცრათ, უხეშად რო თქვა ციფრები. მე რა ეხა დავითვალოთ, ხო, რამდენი თვე გვაქვს დარჩენილი? იმიტომ რომ ეს თვეების რაოდენობა ხომ მცირდება, ხო? დაახლოებით 8 თვე არის, ხო, დარჩენილი. თვეში დავიღოთ თქვა 30 დღე მარტივად და გავყოთ, ხო, არითმეტიკულად რაოდენობა ადამიანების, რომლებიც უნდა აიცრან დღეებზე, რომლებიც დაგვჭა, ხო, წლის ბოლომდე. და ამავე დროს გავითვალისწინოთ, რომ ორჯერ უნდა აიცრას, ხო, თითოეული მოქალაქე იმ ვაქცინებით, რომელიც შემოტანილი გვაქვს. შესაბამისად, თქვენ თვითონ ნახავთ, რომ რაოდენობა არ 3000-ი, მითუმეტეს 800 და 600-ი ამისთვის საკმარისი არ არის. და ორი პირობა, აუცილებელი პირობა, პირველი, რომ ვაქცინა არსებობდეს, ну идеалური იქნება თუ არჩევანის საშუალება ექნება მოსახლეობას და მეორე მოსახლეობა უნდა ენდობოდეს ამ ვაქცინას და ვაქცინაციის პროცესს. ფაქტია რომ არ გვაქვს ვაქცინა, ის ვაქცინა მითუმეტეს რომელსაც საზოგადოება ენდობა და იმ წინასწარმა რეგისტრაციამაც აჩვენა რომ რაც ჩვენ გვინდა ის არ არის და პერსპექტივაშიც. არა, აქ ყველაზე საუკეთესო ვაქცინა ეხლა უბრალოდ ჩემას მოგახსენებთ, არის ის რაც დღეს არის ხელმისაწვდომი. ჩინურ ვაქცინაზე საუბარია. ნებისმიერი ვაქცინა რომელიც შემოსულია ქვეყანაში და აქვს ჩვენი ექსპერტთა ჯგუფის რეკომენდაცია უნდა იყოს გამოყენებული იმისთვის რომ მოსახლეობის ვაქცინაცია გაგრძელდეს. ცხადია, ეს არის ნებაყოფილობითი პროცესი, თითოეული ადამიანი თვითონ აფასებს თავის რისკებს, მაგრამ სამინისტრო ვალდებულია მეტი ინფორმაცია მიაწოდოს, რომ ინფორმირებული თანხმობა ან ინფორმირებული გადაწყვეტილება მიიღოს ჩვენმა მოქალაქებმა, ჩვენმა ოჯახებმა, ხო? მთავარი პრობლემა მივდივართ საინფორმაციო კამპანიაზე. ცხადია, ეს მარტო სამთავრობის წევრებზე არ არის საუბარი რა. ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს რა ინფორმაციას ავრცელებენ ექიმები, თქვათ როგორ ხდება ადამიანების მომზადება ვაქცინისთვის,
ai tunat cei informații ro, au cei băieți, cei năsări laboratorului, cu care vezi că ide verti barieri gătă, romsa tara nairi să puzoile arac greșitatis. Pe ori adamiani picrops gulz pe la tron, ați avut des laboratorului. Cam acolo e bici, năsări cei taros, puliga da iha dosta, este rogos pinasuri barieri, ai sit cu atragăța psihologiuri barieri cei care damate bici. Am astori gan marte băcir de băi, este uli, echi me birom le bici. Ძალიან აქტიურები არიან სოციალურ ქსელებში, იყენებენ თქვა ინტერვიუებში. Მეც ნებისმიერ შესაძლებლობას ვიყენებ, რომ ამის შესახებ ვისაუბრო. ხო, პროტოკოლ დაცერთი წინასწარი კვლევა არ არის აუცილებელი, თუმცა რაღაცა ექიმების მხრიდან ხდება ხოლმე, რადგან თქვენ საუბრობთ ახლა, რომ რაღაც კონკრეტული დედიმერის და ასე შემდეგ ანალიზები შეკეთება და კაფეოთ იყოს, უნდა ხელისუფლებამ, პროფესიონალებმა, ექიმებმა შეთანხმებულად იმოქმედონ. Თავად ექიმებში არის აზრთა სხვადასხვაობა. Თავად ექიმები იძლევიან სხვადასხვა რეკომენდაციებს. Ეს დამაბნეველია ჩვეულებრივ ადამიანს. Ამ ფასი რა იქნება, ამაზეც მინდა რომ გიხოთ, იმიტომ რომ კვლევებიც ჰქონდა თქვენ ამ მიმართულებით ჩატარებული. Ამ ფასი იქნება პირველ რიგში ეკონომიკური ზარალი. Და ეს არ არის რაღაც განყენებული თემა, ხო? Ეს არის უფრო ძვირი პროდუქტები, უფრო გაუფასურებული ლარი, უფრო მეტი უმუშევარი. Თუნდაც უფრო მეტი ჰოსპიტალიზირებული და უფრო მეტი ადამიანის სიცოცხლე საფრთხის ქვეშ, სამწუხაროდ ეს არის საფრთხეები, რომლის შესახებ ჩვენ ვიცით. Მაგრამ იმედი მაქვს, რომ ჩვენ მოახერხებთ ეხლა მაინც, როცა ამ ხელა გამოცდილება მივიღეთ და აი ესეთი შეცდომებზე ვისწავლეთ, საკუთარ შეცდომებზე, რომ სწორი და შეთანხმებულები ნაბიჯები გადავდგათ ინფექციის შესაკავებლად. Კი ბატონო, და ყველაფერს ერთი ხელის მოსმით არ დაუხურავთ და იქნება მათ შორის ის რიცხვები, რაც მე ჩამოთვალე, გათვალისწინებული კონკრეტული გადაწყვეტილების მიღების ეს. Დიდი მადლობა, რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. Სანდრო ურუშაძე, ჯანდაცვის საერთაშორისო ექსპერტი იყო ჩვენთან ერთად.